21 საუკუნეში ძალიან მნიშვნელოვან ფაქტორს წარმოადგენს ძაღლებში და კატებში სტერილიზაცია, ვიდაინდან და რადგანაც ძალიან მნიშვნელოვანი დაავადებების პრევენცია ხდება, ეს არის სარძევი ჯირკვლის სიმსივნეები, პიომეტრა და ბევრი სხვა. გარდა ამისა, გასტერილებული ცხოველების უპირატესობა იმაში მდგომარეობს, რომ ისინი არიან გაცილებით ნაკლებ აგრესიულები და სტაბილური ფსიქიკის და პლუს გაცილებით დიდხანს სოცხლობენ. რაც შეეხება ქუჩის ცხოველების სტერილიზაციას, ამასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება იგივე ცოფის გავრცელების შემთხვევაში, იმიტომ რომ მკვეთრად მცირდება მსგავსი დაავადებების გავრცელება. Და უნდა აღინიშნოს ის ფაქტორიც, რომ როდესაც ქუჩის ცხოველები მრავლდებიან, ძალიან დიდ პრობლემას წარმოადგენს ასევე მათი დაბინავება და ვთქვათ, ქუჩაში მცხოვრები ცხოველები ძალიან დიდ პრობლემებს განიცდიან, თუნდაც საკვების მოპოვების თვალსაზრისით და შეიძლება საკმაოდ საშიში იყვნენ ვთქვათ, ირგვლივ გამვლელებისთვის, იგივე მაგალითად დედა ძაღლი, რომელიც იცავს ლეკვებს. ამიტომ ძაღლი, რომელიც არის გასტერილებული, არის გაცილებით მეტი სიმშვიდის გარანტი.